ქრისტეს მიერ საყვარელნო მამანო, დედანო, ძმანო და დანო, ყველას გილოცავთ დღევანდელ დღესასწაულს, დიდი მარხვის პირველი კვირის ზეიმს, მართლმადიდებლობის ზეიმს. ეს დღესასწაული წმინდა ეკლესიამ დააწესა ხატმებრძოლეობის, წვალებლობის დასრულების შემდგომ, უფრო სწორად რო ვთქვათ, მართლმადიდებელი სწავლების გამარჯვების შემდგომ იმ არასწორ და ადამიანის სულისათვის მავნე სწავლების გავრცელებისა, რომელიც მოედო ბიზანტიის იმპერიას მერვე მეცხრე საუკუნეში. თითქოს წმინდა წერილს ეფუძნებოდა ხატმებრძოლეობის სწავლების დოქტრინა. ნუ შეიქმნი კერპსა თავისათვის ისათვის, მაგრამ კერპებად იქნა მიჩნეული წმინდა გამოსახულებანი და წმინდანთა ნაწილები. და სამწუხარო იყო ის, რომ ამ წვალებლობას ხარი დაუჭირა ხელისუფლებამ და ის გაძლიერდა. თითქმის 140 წლის მანძილზე ეს არასწორი და სულისათვის საზიანო სწავლება ამწუხრებდა მართლმადიდებელ ეკლესიას, მაგრამ საბოლოოდ ჭეშმარიტებამ გაიმარჯვა და კვლავ იქნა აღიარებული სწავლება ერთი წმინდა კათოლიკე ეკლესიისა, რომ ხატთა და გამოსახულებათა თაყვანისცემა ეს არის არა თაყვანისცემა ფიცარის თუ ქანდაკების, არამედ ეს არის თაყვანისცემა იმ სახისა, რომელზეც წარმოდგენილია ამ ფიცარზე და ჩვენი თაყვანისცემა ადის პირველ წყარომდე. თაყვანის მივაგებთ ხატს და თაყვანისცემთ წმინდანს, რომელიც არის გამოსახული ამ ხატზე. და არ მივაგებთ ჩვენ პატივს რომელიღაც, ესე ვთქვათ, ფეტიშს. და სამწუხაროა, რომ ეს სწავლებანი სხვადასხვა სახით დღესაც არსებობს. უფრო გათანამედროვებული სახე აქვს, სხვა სახელწოდება მიიღეს მათ, მაგრამ არსებობს სხვადასხვა სახის სწავლებანი იმ სწავლებლობების მსგავსი, რომელიც საუკუნეების წინ ერთმა წმინდა ეკლესიამ მიიჩნია ადამიანის სულისათვის საზიანო, მავნებელი და საშიში. ქრისტე არ აღიარება როგორც მაცხოვარი და მხსნელი, ქრისტეს უარყოფა,
წმინდა სამების უარყოფა, წმინდა გამოსახულებების და წმინდა ნაწილების უარყოფა. ეს დღესაც არსებობს ძვირფასო ძმანო და დანო. არსებობს სხვადასხვა სწავლების სახით, რომელსაც ჩვენ ხშირად ხვდებით. ზოგს ხვდებით ჩვენს გვერდშივე, ზოგს ხვდებით ტელეეკრანიდან თუ ინტერნეტში გავრცელებული რაღაც ინფორმაციით. ზოგს ხვდებით ჩვენთან საქართველოში, ზოგს უცხოეთში. და დღეს წმინდა ეკლესია ჩვენ კვლავ გვეკითხება ძვირფასო ძმანო და დანო, რა არის ჩვენთვის მართლმადიდებლობა? და ჩვენ თვითონაც რა ვართ მართლმადიდებლობისათვის? ჩვენ მტკიცედ უნდა გვწამდეს, რომ ვართ შვილები იმ ერთი წმინდა სწავლებისა, რომელიც ქრისტემ გადასცა თავის მოწაფეებს, მოციქულებს და მოციქულებმა შემდგომ გადასცეს ეკლესიებს, მათ სულიერ შვილებს და იქადაგეს ებრაელთა თუ წარმართთა შორის და აფუძნეს ეკლესიანი, როგორც ამაზე მოგვითხრობს საქმე მოციქულთა, აკურთხეს ეპისკოპოსნი და ხუცესნი და დიაკონნი და ახარეს ქრისტეს შესახებ კაცობრიობას. ჩვენ ამ სწავლების შვილები ვართ, ძვირფასო ძმანო და დანო, მას მივყვებით. ეკლესიამ დევნის დასრულების შემდგომ შეიძინა საყოველთაო სახე. მოგეხსენებათ, ის გახდა ქრისტიანობა, გახდა სახელმწიფო სარწმუნოება სხვადასხვა ქვეყანაში, ევროპის თუ აღმოსავლეთის, აზიის. მრავალი ადამიანი გახდა ეკლესიის წევრი. ეკლესიამ შეიძლება ვთქვათ, რომ თავის ისტორიულ განვლილ გზაზე შეიძინა ის სახე, რომელიც განწესებული იყო წმინდა მამათა მიერ, რომელიც, რა თქმა უნდა, განსხვავდებოდა მოციქულთა პერიოდიდან, როდესაც დევნის ობიექტი იყო ეკლესია, როდესაც მას უწევდა დამალულად ქრისტეს სიტყვის ქადაგება, კატაკომბებში მიმალული იყო. გამოვიდა რა კატაკომბებიდან, გახდა უკვე ყველასათვის თვალსაჩინო. მრავალი ადამიანი დიდებული თუ უბრალო, აზნაურნი თუ უაზნონი, დიდარნი თუ გლახაკნი,
მეფენი თუ უბრალონი გახდნენ ეკლესიის წევრები და შესძინეს მას ის მიწიერი დიდებულება, რომელიც ჩვენ გვაქვს დღეს იმ შვენიერი ტაძრების თუ მონასტრების სახით, რომელიც შეიქმნა ადამიანთა ხელის მიერ, მაგრამ ყოველთვის ყველა დროს ეკლესია ქადაგებდა ქრისტეს ჭეშმარიტებას და ქადაგებდა სათნოებასა და ადამიანისათვის აუცილებელ სიკეთის ქმნას. იყო ეს დიდებული ტაძარი აშენებული მეფეთა მიერ, თუ იყო ეს გამოქვაბული, გამოკვეთილი ბერის მიერ უდაბნოში, ეკლესია ყოველთვის ქადაგებდა ერთს სახარებისეულ სწავლებას, სულის გადარჩენისათვის, ღვთისა და მოყვასის სიყვარულისათვის, სიკეთის აღსრულებისათვის და ვნებათაგან განშორებისათვის. და დღესაც წმინდა მართლმადიდებელი ეკლესია ამას ქადაგებს, ძვირფასო ძმანო და დანო. თუ ეკლესიამ მიატოვა ამის ქადაგება, მაშინ ის უკვე არ არის ეკლესია, ვერ იქნება ეკლესია. არც ეკლესიის სახელი უშველის მას. იმიტომ რომ ეკლესიის თავი არის ქრისტე. ხოლო ეკლესია მისი სხეულია და ეკლესიის წევრები ჩვენ ყველანი ვართ ასონი ქრისტეს სხეულისა. და ეს ასო ქრისტეს სხეულისა კი არ ნიშნავს, რომ არის წმინდანთა კრებული. ასო ეკლესიისა არის წმინდანთან და ცოდვილთა ერთობა, რომლებიც ქრისტესკენ მიისწრაფიან, იზიარებენ ქრისტეს მაცხოვრებელ სწავლებას და ებრძვიან ბოროტებას საკუთარ თავში და სიკეთის აღსრულებას ცდილობენ თავიანთი ფიქრებით, აზრებით, სურვილებით, სიტყვითა და საქმით. ეს კრებულია ქრისტეს ეკლესია, კრებული ცოცხალთა და გარდაცვლილთა, გარდაცვლილ და ჩვენთვის, რომელიც ვართ ამ წუთის სოფელში, ხოლო ღვთის წინაშე ყველანი ცოცხალია და ერთად ვიმყოფებით ჩვენ ეკლესიის წევრებად და ვინც დატოვა წუთის სოფელი, მოზეიმე ეკლესიის წევრები არიან. ვინც ჯერ კიდე ამ წუთის სოფელში ვართ, მებრძოლი ეკლესიის წევრები ვართ. ისინი არიან მოზეიმენი, იმიტომ რომ მათ სძლიეს წუთის სოფლის საცდურს და ბოლომდე, ანუ ამ წუთის სოფლიდან გასვლამდე
შეინარჩუნეს სარწმუნოება, სიყვარული ქრისტესი, მისწრაფება სიკეთისაკენ. შეიძლება დაეცდნენ, მაგრამ აღდგნენ. შეიძლება სწოდეს, მაგრამ შეინანეს და ქრისტეს არ განშორდნენ. ჩვენ კი ამ პროცესში ვართ დაცემისა და აღდგომის, შეწოდებისა და სინანულის და ჩვენც უნდა შევინარჩუნოთ სარწმუნოება, შევინარჩუნოთ სწრაფვა სიკეთისაკენ და ცოდვასთან და ბოროტებასთან ბრძოლის სურვილი და უნარი ძვირფასო ძმანო და დანო. და ამგვარად განვლოთ ჟამით ჩვენი ცხოვრებისა და მაშინ მოწყალე ღმერთი, რომელიც პატრონობს ამ წუთის სოფელში, ჩვენც დაგვაკვირდებს მოზეიმე ეკლესიაში და იქნება ჩვენი გამხარებელი, ჩვენი სრული პატრონი, იმიტომ რომ უკვე სხვას არაფერს და არავის არ ეკუთვნოდეს იქნება ჩვენი სული. ამ წუთის სოფელში ჩვენი სული ხან რას მოეპოტინება, ხან რა შეაღწევს ჩვენ სულში და მივიხრებით, გადავიხრებით აქეთკენ თუ იქითკენ. ზოგი მატერიალურისკენ, ზოგი მშვენიერისკენ, ზოგი გონებრივისაკენ თითქოს. საოცარ რაღაცას ბრძანებს ღირსი სიმონ ახალი ღვთისმეტყველი, ეს დიდი მამა და მოღვაწე მეათე საუკუნისა, მე-11 საუკუნისა. ის ამბობს, რომ ახლაო ჩვენ დროშიო ხუთი სახით ებრძვისო ეშმაკი მართლმადიდებლობასო. პირველი ეს არისო ელინიზმიო. მეორე არისო იუდეველობაო. მესამე არისო მწვალებლობებიო. მეოთხე არისო არა მართლმადიდებლური, არა ეკლესიური ცხოვრებაო. ხოლო მეხუთე არისო კეთილი საქმეებით, კეთილი განზრახვებით წამოწყებული თითქოს სათნოებანი და სიკეთეებიო. და რას გულისხმობს წმინდა მამა ამაში? ელინიზმად ის ამ დროს უწოდებს ადამიანის მისწრაფებას მეცნიერებისადმი და ფილოსოფიისადმი, რომელიც ძალიან გავრცელებული იყო
იმდროინდელ საზოგადოებაში საერთოდ ელინისტური განათლება და ფილოსოფია ფაქტიურად ეს კლასიკური, რასაც ქვია, განათლება მე-19 საუკუნის ჩათვლით აუცილებელ ნაწილად ითვლებოდა განათლებისა კულტურული საზოგადოებისათვის. მაგრამ ღირსი მამა კი არ ამ დროს კი არ აძაგებს ამ თუნდაც ძველ ფილოსოფოსებს, არამედ ამბობს, რომ მეცნიერებით გატაცებამ შეიძლება ადამიანი მოიყვანოს დაპირისპირებაში სარწმუნოებასთან. და ჩვენ გამოვიარეთ ეს პერიოდი ჩვენი ქვეყნის ისტორიაში, როდესაც მეცნიერება საერთოდ უნდა ყოფილიყო ათეისტური. კატეგორიულად უარყოფდა სარწმუნოებას და მის დოგმატებს და საერთოდ სწავლებას ღმერთზე სამწუხაროდ დღესაც ბევრად არის შენარჩუნებული ეს და ამ სახის სამეცნიერო ბრწყალებში დოქტრინები გავრცელებულიცაა. იუდაიზმის ქვეშ ღირსი მამა გულისხმობს იმას, რომ და იქვე ასახელებს, რომ აგარიანელებიც არიანო დაგულისხმებიო ამ შემთხვევაში და აგარიანელებში მოგეხსენებათ იგულისხმება ისლამი და ასე ებრძვისო და როგორი სახით ეს ჯერ ერთი ეს პერიოდი იყო მოგეხსენებათ, როდესაც საკმაოდ მძლავრი ექსპანსია ხდებოდა ბიზანტიის იმპერიისა, ჯერ არაბების, ჯერ რომის იმპერიის, ჯერ არაბების მხრიდან, შემდგომ უკვე თურქ-სელჩუკებისა და თურქულ-მონღოლურ ტომების მიერ. ეს რაც ფიზიკურ ბრძოლას შეეხება, მაგრამ სულიერად ღირსი მამა გულისხმობს, რომ იუდაიზმი და ისლამი მოგეხსენებათ ეს არის ბიბლიური რელიგია, ძველი აღთქმისეული რელიგია, რომელიც სწავლებას ერთი ღმერთის შესახებ ინარჩუნებს და ებრაელები, ძველი ებრაელები იყვნენ ის ადამიანები, რომელთაც წარმართულ პერიოდში წარმართობაში ჩაფლულ კაცობრიობას ერთი ღმერთის სწავლება გაუზიარეს. ღმერთისა შემოქმედისა მთელი სამყაროსი. და ის წესი თუ სჯულის ზეობრივი კანონი, რომელიც ამ რელიგიებს გააჩნია, არის დაფუძნებული ძველ აღთქმაზე, მის სწავლებაზე. და არაერთგზის გვითქვამს, რომ გიყვარდეს მოყვასი შენი ძველ აღთქმაში ითქვა. და მოყვასისადმი აუცილებელ სიკეთეზე
სამართლიანობაზე, სიმართლეზე, პატიოსნებაზე, შრომის მოყვარებაზე. ამ ყოველივეს ეს რელიგიები ქადაგებენ, იზიარებენ და მინდა აღვნიშნო, რომ ძალიან ბევრი მათგანი, ბევრი ცხოვრობს ღვთის შემეცნების სურვილით, ცხოვრობს პატიოსნად და წესიერად, ღვთის ცნებების აღსრულებით. მაგრამ ღირსი მამა გულისხმობს იმას, რომ ამ რელიგიებმა იესო ქრისტე არ აღიარეს როგორც მაცხოვარი და მხსნელი და ადამიანის სულის ხსნისათვის აუცილებელია, რომ გწამდეს, რომ ქრისტე არის ხსნელი და მაცხოვარი და მეორედ მოსვლის ჟამს ზუსტად ქრისტე იქნება გამსჯელი მთელი კაცობრიობისა. აი ეს ძალიან მყარად უნდა გწამდეს ძვირფასო ძმანო და დანო. ამას გულისხმობს ღირსი სიმონ ახალი ღვთისმეტყველი. შემდგომ საუბარი ეხება არა მართლმადიდებლურ ცხოვრებასა და არა ეკლესიურ ცხოვრებაზე. და აქ უკვე ეს ბრძოლა, ასეთი სახით ბრძოლა ჩვენს გვეხება, ჩვენ გვეხება მართლმადიდებლებს, რომლებიც ცხოვრობთ არა ეკლესიურად, არა მართლმადიდებლურად. მე არ დავიწყებ ამის მაგალითების ჩამოთვლას, მაგრამ ვიტყვი შემდეგს, აი ერთს, რაც მიმაჩნია ძალზე მნიშვნელოვნად. მართლმადიდებელი, რომელიც დადის ან ჯერა კითხავისა და ჩხიბავის და შემლოცველების და ხან ეკლესიაში დადის და ხან კითხავთან დადის, ამ ღირსი მამის სიტყვის მიხედვით იქ სხვასაც გულისხმობს, სხვაზედაც ამბობს ღირსი მამა. მეო თუ დღესო კეთილ საქმეს ვაკეთებოდა, ხვალ ცოდვას ვიდენო, მე თუ დღეს კეთილ სიტყვას ვამბობოდა, ხვალ ვილანძღები და ვიგინებიო. მეო ვემსგავსებიო იმ ადამიანსო, რომელიცო დღესო დადის ღვთის სახშიო, ღვთის სადიდებლათო და მეორე დღეს მიდისო საკერპოში და კერპებს თაყვანს ცემსო. და ჩვენ თუ შევხედავთ საკუთარ თავს, ბევრს ნახავთ ამგვარს. ეს ყველას გვეხება, მე არ ვამბობ ან კონკრეტულ ვიღაცაზე, ან მხოლოდ ესე თქვათ ერის ადამიანებზე, სასულიერო პირებს გვეხება პირველ რიგში. იმიტომ რომ ზოგჯერ ჩვენც ვიქცევით როგორც ერის ადამიანები. მეოთხე, უკაცრავად ეს იყო მეოთხე, რაზეც თქვი, მესამე მწვალებლობები, რაზეც თქვა ღირსმა მამამ. ეს მწვალებლობები, რომელიც პირველი საუკუნიდანვე უკვე ჩაისახა და რაზედაც პავლე მოციქული ამბობდა და წერდა თავის სულიერ შვილებს, რომ
ნუ მოусმენთო იმათო ვინცო განსხვავებულს გეუბნებიანო თქვენო განსხვავებულს იმისაგან რაც ჩვენ გიქადაგეთო ისინი საკუთარი მუცლის მონები არიანო ასე ამბობს ემსახურებიანო საკუთარ მუცელსო საკუთარ მუცელს ამ შემთხვევაში პავლე მოციქული გულისხმობს ადამიანურ ვნებებს ამპარტავანებასა და გემოთ მოყვარებას და ეკლესიის ისტორიამ ჩვენ შემოგვინახა ცნობები რომ წვალებლები აპოლინარი ევტიხი არიოზი ნესტორი ზოგი იყო დამორჩილებული ვერცხლის მოყვარეობის ვნებას ზოგი ვნებას სიძვისა ზოგი საერთოდ აღვირახსნილი იყო ზოგი კიდე ქედმაღალი და ამპარტავანი თუმცა გარეგნულად შეიძლება ასკეტადაც კი გამოიყურებოდა აი ამგვარად ძვირფასო ძმანო და დანო ვიცოდეთ რომ წვალებლობა ეს არის ადამიანური ვნებიანი გონების შედეგი და რაც არ უნდა ლამაზად იყოს ის შეფუთული სხვადასხვა შვენიერი სახელწოდებებით ესეთი ლამაზი ფილოსოფიური წიაღსვლებით და სწავლებით ჭერმეტყველობით და ასე შემდეგ და ასე შემდგომ ვიცოდეთ რომ ეს სულისათვის არის სახიფათო და დამღუპველი და ამიტომაც ეკლესიამ უარყო ეს და მისცა მათ შეფასება რამე თუ ადამიანის სულისთვის საშიშროებას წარმოადგენს და მეხუთე რაზედაც ღირსი მამა ბრძანებს როგორც მოგახსენეთ ეს არის სიკეთის სახით წამოწყებული სხვადასხვა საქმიანობა და თავში ვამბობდი რომ ერთ-ერთი მიზეზი ხატმებრძოლეობის გავრცელებისა და მისი ესეთი აგრესიული მოქმედებების ხარდამჭერი გახდათ საიმპერატორო ხელისუფლება. იგივე ხდებოდა წინა დროსაც მაგალითისათვის კონსტანტინე დიდი რომელმაც მოიწვია პირველი მსოფლიო კრება იმისათვის რომ ყოფილიყო ჭეშმარიტება წარმოჩენილი და საყოველთაოდ აღიარებული კონსტანტინე დიდი მანამდე ეუბნებოდა მამებსაც ეკლესიის წევრებს რომ არ გვინდა ფუჭი და ამაო სიტყვებისათვის კამათი და ერთმანეთთან დაპირისპირება იმიტომ რომ არიოზმა შექმნა დაპირისპირება ხალხი
და მომხრეები ჩამოაყალიბა ჯგუფი შეიძინა მომხრეები და შევიდა დაპირისპირებაში. დანარჩენ ეკლესიასთან და არიოზის სწავლების შედეგებიც საკმაოდ დიდხანს გაგრძელდა და თუ მეოთხე საუკუნის დასაწყისში იყო პირველ მეოთხეში არიოზი ბასილი დიდი, რომელიც იყო მეოთხე საუკუნის დასასრულს, ბასილი დიდი უპირისპირდებოდა და ებრძოდა არიანელობას. თავის ეპარქიაში ბიზანტიის იმპერიის ფარგლებში მთლიანად. ანუ სამწუხაროდ წვალებლობას ეს თვისება გააჩნია, შეიწყნარებს მას ადამიანი და ძნელად გამოდის ამ მდგომარეობიდან. მაგრამ ამავ დროს წვალებლობიდან გამოსვლა მარტივია, მინდა გითხრათ, იმაზე, ვიდრე ცოდვიდან გამოსვლა არის. ცოდვაში ადამიანი თითქოს გემოს პოულობს და ვერ იშორებს. სიამოვნებს მის სხეულს. წვალებლობა გონებას უკმაყოფილებს, ასე ვთქვათ. მაგრამ როგორც კი ადამიანი დაგმობს წვალებლობას, დასრულებულია მისი კავშირი მწვალებლობასთან და ეკლესიას ეს პირობა აქვს, აი მწვალებლის რომ მოიქცევა მწვალებელი, მან უნდა დაგმოს ეს მწვალებლური სწავლება, რომლის იყო მომხრე და წევრი და ხდება შემდგომ უკვე ეკლესიის წევრი ასეთი ადამიანი. როგორც კი დაგმობს მწვალებლობას, ის განშორდება მას ეს ბოროტი სული. და ჩვენ უნდა ვიცოდეთ, რომ ამ ყოველივეს თავი, ამ ყოველივეს ასე ვთქვათ მოტორი რო დავარქვათ და მამოძრავებელი არის ბოროტი სული, ეშმაკი, რომელსაც სურს, რომ ადამიანი ღვთისაგან დაშორებული იყოს. იმიტომ რომ დაშორებული ადამიანი ხდება ჯოჯოხეთის კვიდრი. და აი ხშირად სიკეთის სახით შთააგონებს ადამიანებს, რომ წამოიწყოს რაღაცა საქმიანობა და სიკეთის სამართლიანობის სახით ამ იდეებით წამოიწყოს და შემდგომ უკვე ეს ყველაფერი იქცევა ბოროტებად, იქცევა მიზეზად ადამიანთა უბედურებისა და მიზეზად ღვთის შეურაცხყოფისა და ღვთისაგან განდგომისა. მრავალი მაგალითი გვაქვს ამისა კაცობრიობის ისტორიაში.
მოყოლებული ნებროთიდან და დასრულებული ესე იგი თანამედროვე რევოლუციებამდე. და ჩვენ ეკლესიის წევრებმა ვიცოდეთ ეს საფრთხეები ძვირფასო, ძვანო და დანო. იმისათვის რომ ფხიზლად ვიყვეთ მოციქული ამბობს რომ ვითარცა ლომი ბდღვინვარეო ეშმაკი დადისო, რათა მიიტაცოს ადამიანის სული. მას სხვა საქმე არა აქვს. ის ამაში გაწიფულია. ჩვენ კი ჩვენი სულის შენარჩუნება და გადარჩენა მხოლოდ ქრისტესთან ერთად შეგვიძლია. ჩვენი თავით ჩვენ ამას ვერ შევძლებთ. შეუძლებელია ადამიანისათვის ეს. და ამაზეც ამბობს მაცხოვარი თავის მოწაფეებს ეუბნება, რომ თვინიერ ჩემსა არა ძალგიც არცა ერთი ყოფათო. და მით უმეტეს სულის ცხოვნება, იმიტომ რომ სულის ცხოვნება და გადარჩენა ეს არის მხოლოდ ღვთის ხელში. სულის დაღუპვა და წარწმენა არის ეშმაკისა და ადამიანის ხელში. და ჩვენ უნდა ვიცოდეთ ამის შესახებ და ამიტომაც ვეძიოთ ქრისტე ამ წუთის სოფელში, რომელიც დასრულდება ადრე თუ გვიან და ბევრი ადრე წასულიც გვინახია ამ წუთის სოფლიდან და მოულოდნელადაც წასული. და ვეძიოთ ქრისტე ძვირფასო, ძვანო და დანო. ვეძიოთ გონიერად და რაც თავარია ვეძიოთ გულწრფელად, გულიანად. და როგორც ამბობს მოციქული, ნუ იქნებითო ნელთფილიო, ხურვალენი იყავითო. ამ საქმეში, სულის გადარჩენის საქმეში, ქრისტეს ძიების საქმეში, ნუ ვიქნებით ნელთფილი. არამედ სულით დუღარენი ვიყვეთ და ყოველივე რასაც გავაკეთებთ გონივრულად გავაკეთოთ. წმინდა წერილს შეუფარდოთ. მოციქულთა და მამათა გამოცდილება გავიზიაროთ. ეკლესიის მრავალწლიანი გამოცდილება გამოვიყენოთ. სულიერ მოძღვართა რჩევა, რჩევით ვისარგებლოთ. ერთ-ერთი მამა მე-19 საუკუნის თეოფანე დაყუდებული ის ამბობს, ჩვენო სიკეთე უნდა ვაკეთოთო შეკითხვითო, ანუ გამოვიკითხოთ, როგორ გავაკეთოთ ესა თუ ის სიკეთეო. ხოლო ბოროტებაზე
საუბარი არც არისო. ანუ ბოროტებას არ უნდა იკითხო შენ ბოროტებას უკაცრავად ესე იგი ვწოდო, როგორ ნახევრად ვწოდო, მეოთხედად ვწოდო თუ ორმესამედად. ამაზე არც უნდა იყოს საუბარი. მაგრამ სიკეთე უნდა ვაკეთოთო რჩევით და გამოკითხვით და გონივრულად. რომ ამ სიკეთემ პირიქითა ნაყოფი არ გამოიღოს ჩვენი სულისათვის. რაზედაც ამბობს მაცხოვარი, რა არის თქვენთვისო, რომ მთელი მსოფლიო მოიპოვოთ, მაგრამ სული თქვენი წარიწყმინდოთო. რა არის თუ მოვიპოვე ყოველივე, არ ვამბობ მატერიალურს, შეიძლება მოვიპოვო აღიარება და პატივისცემა და თუნდაც სულიერებაში, ასე ვთქვათ. მაგრამ ჩემი სული ტკბებოდეს ამპარტავანებითა და პატივმოყვარეობით. მაშ რა არის ჩემთვის? ამაზე ამბობს პავლე მოციქული და გვაფრთხილებს, რომ სასწაულებს რომ ვახტენდეო, მთებს გადავდგამდეო, ანგელოზებს ვესაუბრებოდეო, მკვდრებსო აღვადგენდეო, თუ არა მაქვსო სიყვარული, მეო სპილენძი ვარო, ჟღერადი ლიტონად. და აი ამგვარად ძვირფასო ძმანო და დანო ვიცოდეთ ჩვენ ამ ყოველივე შესახებ და კონდეს მისწრაფება ღვთისაკენ, მისწრაფება ქრისტესკენ და ეს წმინდა დღეები დიდი და წმინდა მარხვისა გამოვიყენოთ ამისათვის, რამე თუ ამ დღეებში ღვთის შეწევნა, მისი წყალობა და კურთხევა დიდია, რამე თუ ჩვენ უნდა ვიზეიმოთ აღდგომის დღესასწაული, სახე ჩვენი მომავალისა და მადლობა უნდა შევწიროთ უფალს, რომელმაც იტვირთა ჩვენი ცოდვანი და გამოგვიხსნა ჩვენ ეშმაკისა და ჯოჯოხეთის ტყვეობისაგან. მერთმა დაგლოცოთ ძვირფასო ძმანო და დანო და ყველას გილოცავთ მართლმადიდებლობის ზეიმს. ჩვენთან არს ღმერთი.